სტუმარ მასპინძელი. ერთ სტუმარს ძალიან ეზარებოდა გვიან ღამით შინდაბრუნება და ფეხს იტრებდა. წასვლა საგვიანებდა. ძუნწმა მასპინძელმა სტუმრის წათამამება სცადა. აბა ეს რა ღამეა, ამბობდა მასპინძელი. ერთხელ სტუმრობიდან შირო ბრუნდებოდი, აი მაშინ იყო ღამე. პირდაპირ კუნაპეტი იყო. დიდი უსინდისო ვინმე ყოფილა ის შენი მასპინძელი. იმნაირ კუნაპეტში შინ რომ გამოუშვიხარო, მიუგო სტუმარმა.